Ուխալմա շեկույցոլոս, ուխալմա բաբատի ուչույն ծուրնութվա դարվուս ուծմետվա գագազմը շեկեցույց չմոլոս խոխովիչ բիսմալի շեկեցի ուղթեն եսացրուլ դետեր համալի ծմենդա մեպիսա, չույնիսա համարիս մալի ռոմլից Սալիան դիդիարիս չեմ խախո միտորով սայտո թերթերան ուղից ու դեջ ու այս սանամ ձիրիթալի դորով ուղղ ադիկ է բամի դու դադա սորսվա միտա դրես վիսա ուղրով աս ամեջել է ուղասինև սայտո թերթերան ու չեմ ուղարոդիսած ես Հիշմակ է ոխետոս միս մոգվեն դեմաս արիաս, դա սուլ է դեմաս, դա իսկևս մերի ամց մինդանիս թուկ է շետրեպս ամեր շողրացպել ակմե դեմուս, միսի սախութա անու սատանիստեպես միս, դա սետ սատանիստեպես միս, ուղմած կապետին դ Իսինի մուակլ դեպիան, իմ մադինց, ռոմերից մադլիչ են թամար մեպիս լոցվիտ, ավիտատավով սեցի որի տիշողիզա, սեցի որ սակարտին ուղդը նանսակոտրի ուտակուկ է ծամույցի թամար մեպէ, ռոմերից, թոգործ միս դրոսի Համար ես լոսյութ, թիշովրիս դետիս շեցևիտ նողտեպա, ռող իմ էր ամգեր սակարտոլով, թեմոդելի սակարտոլուս էրիտորի նումեր դապովիլիա, այմ դիրից մինդանիս մեղոր խեպիտ, իսոտետ չվենդյանց արմողութ դատգեպա այս որ մեզ չվերով գոնի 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 ահա միվետիտ, ռոգոց լազարի ողտ խիտրիս խծնադի լազարի ահա ուպերով ահաք ոտտան առապրի արեշուլիպա, թարոգոց իդի սաստավոր լատրիան դա երոսալիմ շեսվամդ է մացովի� Մտրեպիս թվարշի թավիշկույիտ, մատիչկույիտ ուպրոսուրան մողտեպա զեգարդան սաստավուլի, թո առամարդո կարտուլի ադամյանի վիստավիտ լոսվազա համաղդեպիտ, առամետ չվեն սուլ էր համաղդեպաս մոգովա իմ սազգրեպիս Եբուրջիանա ամցրովել մարդմատի դեղլովազամ իստ մինդանիպս, ամիտո չվեն նուգեշենի սեմ այս արիս, դա ամիտո հետիրան մեն չէ ուղողում, դա պեծուտ է ուղմիս, ես խալք է, ինաց այս կարտուլ է գամացուկարտ ուպալմա ծալի գույնոտակցիա, դա իսետ է գույնոտակցիա, որ ուրդ ես ասուպրասար շեիտանին, թամադամ սկարով սայնտոտո չեր արգի մոգավ դա մեր է ուրդ ես աշետրովակացի, ու էր այդյութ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 յ մի ուլիան սորետ պատրեքսը այլսի սինաշի դա շենտում ասոյիտ կողնես, իկնեմը չոյնի էրիս հապրցքեն եմա, ասի խավում չում։ Եխլար աչ եղ եվ չէ մողախոն մի որը պրոցես մենի դարպես նասապոտրովի Ումել չվեն հետրույ է, չվեն մերությագելա չվեր ավիրմիք, չիրա թամուդի ուդա, դա մեր ես ադամենից ավի դարանց, ումիսի հույս ունիսիս էպարքի աշմ մեր ես, ու դել մունազոնի գաղթնում, վերա թամուդությը մեր եմ դել մունազոնի դա,
ამ ადამიანს ყველა სოციალურ თავის ზოგზეს აქვს თავის რაღაც და ზედმეტი აი ხიბლური პოზიციები დაიწყო. ეს მომი თვითონაც ბლელია, რომ შეშერებული აქვს საფულება, მე როგორც ვიცი ახლა თავისი და ჩანს ახლა. და დაიწყო ჯერ თვითონაც აი პასპორტებით რაღაცა თომი ხდობია თამაშეში მაგრამ იმიტომ რომ ეს ადამიანი ჩვენ დავკარგავთ უფროს უფროსის გაგებას დავკარგავთ სინდისის აი ქეჯინა წაგვეთმევა სამყარო დას და ამბიციები დაგვიწყებს დიდებას ჩვენ თავში და ჩვენი თავი უკვე ჯერ მოძვარდები და მე მომდევნთა ვართაც მე უკვე პატრიარქთა და მე უკვე თავისთავად საცხალმა დღესდღეობით რომ ნახოთ მისი მესამე რაღაც ფილმი რომელსაც უკვე დააკეთებენ ქრისტეთაც კი მიაჩნიათ აი ესეთ რაღაც ამიტომ მინდა რომ ეს რაღაც დღეს საყოველდღე სანამდე მას და უკვე შევეხო ეს ძალიან დიდი სანსულია იმიტომ რომ ოც ადამიანს მითუმდა სამბუდას დაიუფლება ეშმაკი რეშმაკი სახდება იმში там კაც იყენებს უკვე შთაგონებით პროცესები მიაქვს და ეს უკვე ოც ადამიანში უკვე თანამოკავშირეობა აქვს ეშმაკისა და აზერთა ურთიერთობა იმიტომ რომ ეშმაკი რეგულარულად დაეცა ეშმაკი დაეცა სოლოთების გამო რომ თავისთავად გააღმერთა და თავისთავად უკვე მეტის რომ ორი სოდნეული უნდა და ყველაფერ შემიცემა ასეა სულეთომ ახალგაზრდა მოძღვარმა ვერ დაეტია ეს პროცესი უკვე ზედმეტ სხვას გადასული პროცესები აქვს ძალიან დიდი და ძალიან საშიში იმიტომ რომ თუკი არ შეჩერდა მე ასე გონია შეიძლება აქაც დაესაჯოს იმიტომ რომ დაჟილი არის როგორი ეკლესიის მიმდინარეობა რომელსაც მამები ამბობენ რომ მოწამეობის სისხლის კიდევ ჩამოგავს ისე საშიშია ეკლესიის თან აი დაბალა თავისი ესეთი კვედები და მაინც მინდა მოგვეშევა, რომ ძალიან სფერული პროცესებია, უფრო ძალიან დიდი ეშმაკის დაბატონებული ეს ადამიანი და თუკი აგესმის კარგად შეიძლება ზოგიერთები ცნობებამდე შეგვიძლია, იმიტომ რომ თუკი ეს მიშენ რასაც გადაგებს, მიხვდები რომ ეს კაცი შეგეცვდებოდა, იმის შემდეგ რომ ამის უკან დგას ძალიან დიდი ძალა ანტიქრისტესი. და რა სიტყვებს ახლა მესამე რაღაცა ნაწილი გამოუცხადა თუმცა ეს აიწებს ჯერეთი რომ ეკლესიის უარყოფას ფაქტიურად საქართველოს ეკლესიის უარყოფას ეკლესიის უარყოფა ნიშნავს ჩვენთან რომ დაწებული პატრიარქიდან მდემთავრები და ყველა თურმე კაკიბეშნიკები არიან აგენტურები არიან სულიწმის მაგია არა ჩვენთან და იმხელა დიდი გაუგმართება უცხოებრივი რომ იმ ფესვები უნდა მოიჭრას რომელი ფესვებიდან თვითონ იყო აღმოცენებული საცოტავი იმიტომ რომ ძალიან დიდი უგრულება და გაუგმართება კონებისა როდესაც კაც არ ესმის როცა ამას გაზარდა და შენ თვითონ ნაკუთხე ამ ეკლესიის მსახურთა მიერ და ავტომატურად შენ თვითონ მორალურ პროცესში ხმიერ ეკლესიას და ამ ძალებრობაშია მაშინ ეს საცოდავი უკვე დღეს რომ მოძლოს მოგვდრელი ძალ უნდა იყოს ანუ მაშინ თუ ძალებრობათ მიაჩნია მას დაწებული პატრიარქიდან დამთავრებული მის მსახურთა მთავარი იყო თუ ის მოძვა რომელსაც აკუთხა თუნდაც ის არ და თუნდაც მონათრა თუნდაც ნულოვანი პროცესი უნდა დამგარიყოთ თავისთავად ხელახლა არ აღმოდულობდეს ეს არამედ უბრალოდ ერთ კაცამდე უნდა ესე დაგავს მისი თავისი ნამდვილში ეხლა რა არის გამოდის და ესეთი თუნდაც მოაქვს ასეთ რაღაცები კრეშული რაღაცები რომ შეშრულო თურმე ზველის პერიოდში დატოვა ესეთი ქსელი რომ შუმად მოიპარენ დაგეცინება კაცო ჯერ შრუმა ეშმაკი რას მოსებს ინაის თუ ეშმაკა თავის ეშმაკო ბარჩატო როგორ შეიძლება შენ დაეხო თუკი შენ გამოდიხარ და აგინებ პოსაბჭოთა კავშირის პერიოდ რომელმაც მადლად მილიონობით ადამიანები მოკლა ათასობით ეკლესია მონაცემი ანგრიე და მისი დოკუმენტაცია რომელიც შენ ხელში თუნდაც კი ვარდება და გააძლევენ ესა ბლეფი როგორ შეიძლება იმისგან ისევე დაკარგნობილი შენ ესე იგი შედეგი გახდა ისევე მათივე მსხვერპლი ესე ხდება ეს ადამიანის ხოლმე და გამოდის და იმგენის ნიადაგიდან, შემზადებული ნიადაგიდან ეკლესიის ძონას იწყებს ეს საცოდავი, რომელიც თუმდაც ეგრევის ისევე მათ. და გამოქვს ასეთი რაღაცები, თუმდაც უცმენესიც აგენტია, მე უკვე გაგეცნობა აგენტია და გაგეცნება და სახარების ესეთები მასზე ნება. ამებაში მომივიდა. როდესაც მაცხოვარი იქნება სასწაულებს, ფარისეულებს იგნებებმა შურით აღიწვენ. ხო და დაიწყენ ასეთ საუბარი, რომ ესო ეშმაკი არის და ეშმაკი ძალით იკმის ამასო. ჯერ ერთი რამხელა უმართი რაღაცა უტვინობა გამოხატა ამ ფალსონ ციგნობებმა რომ
ჯო ეშმაკ ზარძავს რამე ქმედება ჩაიდინოს ის რაც ქრისტემ ჩაიდინა. ანუ გაწმინდოს კეთრვანი ბრმას თვალები ავხილოს კრუს მინამიცეს და მტარი აღადგინეს ვითომდე ოფრედი ლაზარე ხო? და ახლა აქეთ ამბობთ. როგორ ძალუს ეშმაკ ზამ თუ მისი თავშეს აგებს წარმომადგენელია ჩვენი პატრიარქი მეუფე განისაფრე ის ერის აყვავება უგუნური უნდა იყოს ბრმა უნდა იყოს ადამიანი როგორ დაინახო რაც პატრიარქის მოღვაწეობის პერიოდში ქუთაისში მეუფე განისაფრეს აგებს პროცესის დროს მოიმოქმედა სულიწმინდის მადლი ესა ძალიან დიდი უგუნურია სიბრმავე კაცისა ჯერ ერთი რომ რა პერიოდიდან შემოხვა? იმიტომ რომ წერია ანტიქრისტეს პერიოდი, ანუ აი კომუნიზმის პერიოდი, რომელსაც აი კომუნიზმმა მოამზადა თელ დედამიწაზე. ადამიანთან მოყოლებული დღემდე ასე სიცხერე დედამიწაზე არ იქნება. ასეთი დევნა ეკლესიის არ განუცი, არ დეოკლეტიანის, არც მაქსიმიანის, არც ისეთი ასე იგი ხო, რომელიც ებრძოდა ამდენი მოკლული ქრისტიანები. წარმოიდგინე ამ ეპოქიდან ამ ადამიანების მაგი სულიწმიდა მოგიტანა თავისი სიბრძნით წინგახედულობით იმიტომ რომ გადახედეთ თქვენ აბრამის ხურება და იმას შემოხავ აბრამი ფარაონთან შედის კაცო და ფარაონთან რო შედის მისი საუბარი ახლა ზოსი მე მალბათ კარგად რომ წაიკითხო სანაცაც უნდა მაის აბრამისა და ფარაონის საუბარი აბრამის გუბას ჩავარდებოდა იმიტომ რომ ბრმა გაიგებს ნაძის არზნა ვერ გაიგებს წინგახედულობას რაც გააკეთა თუმცა აბრამი ასეთი აბრამი შედის ჩემი პატრიარქი და თუ კი ჩვენ ხედავთ რომ პატრიარქი და მეუფე განისაფრე და ასეთი დიდი მამები უშიშროების ხალხია და ასე აწყენ მაშინ აწყენებდა საქართველოს კაცო ესე იგი ასეთი კარგი უშიშროებას ყველა ჩავეხუნდებით ხო ესო სასაცილოა თვითონ თავისი ლოგიკის საწინააღმდეგოა რამდენი მეფენი და დედოფალი მღვდელმთავარი დაჩინა თქვი გააბრიელ თიქოძეც ნატურო და შემოღავ რომ მაგნატი აღედგინა. აღედგინა გელარში აკადემია სასწავლებლები და ათასი ბევრი რამ ის რაც გაკეთა თუ დაუშვა თაიმე ქუთაისის ეპარქიიდან დაუშვა. ქუთაისის რეალური შედეგი. წარმოიდგინე შემოღავ რომ საუკუნეს მანძილზე ნატურობდნენ მეფე და დედოფალი. და მეთმა სულეთ მეუფე კალისათეს უცხოფრთხილის დროს დაგეთა. რამხელა დიდი არის გელათის მონასის ადგინება და დღესაც ირონოცული. არამხელა გვირგვინია თელი ერის და ერის გამოხატულება ჩვენი პატრიარქის ოთხი შედეგია თუნდაც შემოხახო დღეს სამება. სამება რომელიც არა დღევანდელი პროცესიდან არამედ რამოდენიმე წლების წინაც ჩვენება ქონდა ერთ-ერთ მამას, ღვთისმიერ მამას და თუ როგორ მოხდებოდა სწორედ ორაგზე დიდი ტაძარი სადაც ერი და ბერი გაერთიანდება. და რამხელა უგულო უნდა იყოს ადამიანი რომ გამოდიხარ იმხელაზე თავხედო შენ ადამიანი იმის გამო რომ შენი ამბიციები ჭამს, იმის გამო რომ შენი ამბიციები ვერ გაიტანე, აი როგორც უნდა მას და ხოიცი გელი ეს მეტო აკეთებდა ანტიქრისტე რომ მართლა რომ გელი ხოიცი ასე რომ გელი და მართლა რომ გამოჩნდა გელი მე რომ თუ ამ გელისის ყურადღება არ მოძ ჩიპები თუნდაც ეგ პასპორტები რაღაცები და რო ჩიპებია წავიდოდა რომ აი ესეთი უკვე ეშმაკმა სულე და ეს მეორე მხარე უნდა წარი მართლა რომ ადამიანი უკვე შეგუებოდა აი ამ ბედობას. იმიტომ მე სხვა რამეს ვერ უწოდებ და მე უფრო ადამიანები რაღაცნაირად შინაგანად ნამდვილი ჯიპების და ნამდვილი ეკლესიის მოწოდებისათვის რაღაცნაირად უფრო როგორც აღგენილია და მე აღარ მიაცია ყურადღება ასე დამართებოდა მრევს. მაგრამ მადლობა ხმებს რომ არა ასეთები არამედ სულიწმიდა სწორედ მოქმედებს და მართავს ჩვენ დედა ეკლესიას. მერე გამოდის და მოაქვს აი ათას მწავლებლობები მოაქვს თუნდაც ისეთი რაღაცები რომ ეკუმენურ საბჭოში როგორ ვთქვა, ჩემო ხალხო, ჯერ ერთი დამია ზოსიმე საერთოდ აბატიოს მოდა ცხვირი არ ქონდა მოხოცილი მე მასო ძალიან კარგად მისი ახალგაზრდა ვიცი, ოდესაც 95 წელს ვისაც ოდესაც შენდა ცხეთაში კრება და სადაც კრებაზე მადლობა ღმერთს მე ერთ-ერთი დელეგატად მეუფე კალესანს ამიყვა მიუხედავად ვიყავი მე კაბოსანი კაცი და ვესწრებოდი იმას ძალიან კარგად მახსოვს თუ როგორი სიბრძნით, როგორი სწორ გახედულობით მე უწმინდესმა და სინოდის აი ასო და სულიწმინდის მადლმა როგორ შეაჩერა ის ზოგიერთი ამოთხეული ბოროტებები რომელიც იყო ზოგიერთ სამდლო დასის ბაგეებიდან. იქაც იყო ასეთი მაგალითად ივანე შერმაშვილი იყო, გიორგი ზარზმელი იყო და ზოგიერთი ეს ძალები
რომელი ძალიან კარგად მასწავლს, ხილულა თუ იმეს იცის მის ისტორია, ვის რა დაემართა პერსაროში. მაჩიტაძე იყო საწალო, რომელიც ესეც არიციან სადარეს გიორგი ღმასაშვია, ზარცმულ პერსაროში ფიმნარამიც დაემართა, იმიტომ რომ პატრიარქსაროში და ახსოვს შეღვაშული საპატრიარქოში როშიო და მაშინ მიიქვიფავა 4 დღე განმავლობაში მოხდა ისეთი რომ საპატრიარქოში ვიყავი და უწმინდესმა პირდაპირ ასეთ რამეთქა შენზე ძალიან ცუდი ჩვენება ვნახები. ვეშტი მამა უგანო ველაშაპა გადაყალაბავ და ფრილად იყავი შულო. მოგამიგე. და რა უნდათ ამ ძალების უკამდგარზე ეშმაკებს. როიტომი ეკუმენიზმი და მე როდესაც კლება იყო და დაუსვი ნიქ უწმინდეს შეკითხვა უწმინდესმა ასეთ რამე უთხრა. შეიძლება რამე რამე არის შემოხახრო ჩვენ წმინდა წერილებში ბევრი რამე ვიცით რომ მოციქულები კაცო კეთთან ყოველსემნების სამოცულებს შედიოდნენ და პავლე მოციქულო მაგალითად ასეთ რამე დაუწყო რომ კაცი მოციქულიყო და უთხრა ბოდიო მე გესაუბრებით ამ მოცხო კერპის შესახებ და მან ქრისტიანობა უკადაგა იმიტომ ქრისტიას როცა სული წმინდა შენთან არის იმ უნდა გეშინოდეს იმიტომ რომ წუთის სოფელში თავაზობს ეკლესიას იმის თავიშკუით რაღაცა რომ ეკლესია ჩიხში შეეყანა, მაგრამ სინამდვილეში მეორე მხარე ხდებოდა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვერვით ეკუმენიზმს, ანუ ეკუმენიზმის ორი გაგება, რომელიც უცხოთ მასში გამარდა, უცმინესმა, ერთი ეკუმენიზმი, რომელიც არის ყველა დომხალის და ბოროტების გაერთიანებული მოწმინდამდე ქრისტეს, მაგრამ ჩვენ პირიქით მომხრივართ იმ ეკუმენიზმისა, რომელსაც ჰქვია მართლმადიდებლო გაერთიანება. ხო, პირიქით ჩვენ ვმადლობთ მერც ჩვენ გვინდა ნახე რასაკეთებს ანტიქრისტე და მისი ძალები. რო ზუსტად კავკასიაში მართლმადიდებლო საქართველოს და რუსეთს რო შეაჯახონდა ყველაფერს შობა სოფლიოს და ეს ანტიქრისტე ძალები, რომ ზუსტად რამეფრად რუსეთის ისე შეგრათო, რომ მართლმადიდებლო სული წამოიწია იქ. ახლა ეს დაიწყო. და შენ ვერ უნდა მიწე უგნურია უნდა იყო კაცი რომ არ უნდა გინდოდეს გაერთიანება. მე ძალიან მინდა მართლმადიდებელი რუსები და კათოლიკე გავერთიანდეთ. მართლმადიდებელი უკრაინელები, ბელორუსები თუ სერბები თუ ყველა ბერძნები მithumedes და ყველა, თუნდაც სირიელები იქნება თუ ყველა ეს მე ძალიან მინდა და წამ ჯერა დადგება კავკასიაში სომხების შემოერთება მართლმადიდებლობას. თამარ მეფის დროს რა მოხდა კავკასოს დიდი სასწაული დატრიალდა და ძალიან ბევრი სომხები გაქრისტიანდნენ, მართლმადიდებლობა მიიღო ხელახლა და იმაც დიდი დატრიალება ბოლოსებს. და უნდა გიხაროთ ეს და უწმინდეს როდესაც დაუწყო უწმინდესმა დაუწყო განმარტება მამაშვილური განმარტება მასო ძალიან კარგად რომ შვილებო იქ არ არის ესეთი რა არის ეკუმუნიტი თუ აი ესეთი სიტყვაში დაეჭიდათ ესეთ რამე დაუწენ უწმინდეს მოთხა ეს არ არის ესეთი არც დიდი სახარბელო და არც დიდი საშეში სახარბელო იმიტომ იქნება ვერაფერს ვერ მოიტან მაგრამ საშეში იმიტომ არისო ჩვენთან არც მეტი ანუ რა და მე უწმინდეს მოთხა ასეთი რამე წარმოიდგინოთ რუსულმა ეკლესიამ მიხელა დიდი როლი ითამაშა იმ საბჭოში რომელიც აიქ შექმნენ არაკეთილმა ძალებმა რომ ბევრი პროტესტანტები გახადა ჩემოხახო მართლმადიდებელი რა არის უთო პროტესტანტი იყო როუზი მართლმადიდებელი გახადა ამხელა დიდი მამა რუსი ემიგრაცია რუსმა პროცესებმა რუსთან თუნდაც ევროპაში და ძალიან ბევრი ეკლესია მონაცემები თუნდაც ამ ქადაგებებს და ამ პროცესებს შემოიტანა და მე უწმინდეს უთხრა მითხარით რომ ჩვენი ყოფნაშიო რამე მიუმატეთ თუ არ მოუმატეთ რამე შეიცვალ ეკლესიაში უბრო რამე შეგეთოთ ჩვენ ეკლესიას ერთი ნამცეცი არც მიმატებია და არც მოკლებია თუნდაც იმ საბჭოს ყოფნის დროს და აბა ამას ვინე ეკითხება ამ ჩვენ მოუხოცა ბავშვს ასე ვთქვით ხო რომ გამოდის და პატრიარქი და ეკლესიას აი ესე უთავბოლოდ ეხება იმიტომ რომ პირიქით ეშმაკი ასულებს იმიტომ ეშმაკმა დაგებული მახეზე თვითონ ჩავარდა თხრებში ეს ამიტომ რაზეა საუბარი ჩემო რომ იცოდეთ ხო და არ დაგხვდეთ ამიტომ არის რომ ის ამონთხეული ბოროტება რომელიც იყო პატრიარქმა იქ ამგერმო თავისკურო შახი უნდა ჩაეცვა მათი ჩაუსვა და უთხრა გამოვარდო თქვენ თუ ეგ გაქვს მარტო მიზეზი მაგრამ ეს არ არის თქვენი მიზეზიო იმიტომ რომ პატრიარქმა ამის გამო მოიწვია და გააგზავნა პიტაპერიკი და ჩემ ხალხს ავლა კი ბატონო მე გამოდივარ მაგრამ ვისაც მიზეზი ქონდა ხო იცი кошмарილი აღლიაო აი ესეთი რამე ისევე დაატრიალენ და ეს საწუდავს მერე დაატყდა წრისვა მე მარსოს ერთ-ერთი სწორედ ზარმაში როდესაც ვაკურთხეთ ნაფეზების ხალ ვიდონ ქუთაისლები ჩადიოდნენ ზოგიერთ ხიფშოფი იქ იორგისა და წყალი აკუთდა აი ეს და სასაულა პერსარუსური ისე ახალგაზრდა კაცი უცბად ისე მოკდა ისეთი რიცხვა დაატყდა იმიტომ რომ პატრიარქი წინამდებ წავიდა თქვენ ამას მე თამაში ვიქნებ პატარა მოგებიც
ხოდა ის მაჩიტაძე, რომელიც მე მასთან ერთად ვარ ნამყოფი ხაშვის მონასტერში, წამიყვანა უწმინდეს და ძალიან მიყვიდა. პატრიარქ ხელებზე ემბორებოდა და თას რაღაცა და ზუგს უნდა ხედავდი რომ ეს კაცი სულხოთ ამას აკეთებდა. ომჩელი კაცი იყო წარმოშო ახალგაზრდა რომ შეხედავდი ენ დაგუწერი კაცი და დღესაც არ ეციე სადა ისე დაუჩინა და მოიტაცე ფანგეში რაღაცა და აქ ბატონ ვის უგდები მამას არ გაპატიარებს მე შენს. განახლებით თქვენ მაგალითი ბევრი გვაქვს ვინც აღმოჩნდა არა მარტო ეკლესიაში არამედ პოლიტიკოსები ვინც დაიმეთა. გადახედეთ, ბრმა უნდა იყოს თუ არ დაინახოთ. ეს ზოსი მივინა თქვენ მოხოცავი გამშვენებს. მე გამოდის ეს თვითონა დონხას როფნის და გამოდის ახლა თვითონა პაპის ჩამოსვლაზე და ახლა რა ხდება? ეს პოლიტიკოსები შემოხარ რომელიც უკან აღავთ ეს ძალები რომელიც პოლიცებს მიღმა არის, რომელიც მასონებს ძალებს უძახი ჩვენ და ამ გეს მიღმა ეშმაკი არის. ესენი პოვული ცილილოგე რათა მათივე დამხაშებს მიცეს სასაუბრო. და ამიტომ მათმა მოიწვიეთ პატრიარქი, რა თქმა უნდა, მათმა მოიწვიეთ ეს დაუშვათ პაპი, მაგრამ რას უნდა ეშინა? პატრიარქს, რომელიც გაზრდილია ოჯახში, რომელიც არზრდილია ეკლესიაში. ა რას უნდა ეშინა პაპი კი არა, თვითონ წმინდა მამათა ცხოვრება რო ნახო, ერთ-ერთმა მამამ უხელა სიყვარული და საერთოდ უხელა სიყვარული ამაღდა, თვით ეშმაკი დაიწყო ლოცვა ფთისინაში, კაცო. ეშმაკი ისე შეეცვლა. და უფალმა ცოდვა კი არ შეურაცხა ის. მაგალითი ამის და კიო ვაპატიმ თუ დადგებოდა ილუციებსო არ დადგა აუჩენ მივთო მე ეს მამა მეორე შემთხვევაში წვალებელზე სულიერ მე შული ჩავარდა წვალებლობაში ხაც და დაადგა და დაიწყო ტირი ამ მომენტად ხდება ასეთი რამე რომ ქრისტე ეცხადებოდა ეუბნება მამო ვიზე ლოცულობო ჩემს მაგინებელზეო ამან შეხედა ცრემლია თვალდაოთა უფალო გეხვეწები აპატიო არ შეჩერდა მაინც შენო სულ მე დამგვანები და ჩაიგდა გულში. ესე იგი შედალოცილო რა უნდა დაგვაქვს მართლმადიდებლობას, იმიტომ კიდო გეუნები ჩვენ მართლმოდ პატრიარქის როლს, წმინდა სინოდის როლს, ჩვენ ეკლესიას. ახლა ეკლესიის საფუთ რაღაც პროცესებს ჩვენო უცოდველი არა უცოდველი ერთ ქრისტიან. იმიტომ რომ შეიძლება რაღაც დეტალს პატრიარქს შეცდება, თუნდაც ჩვენ მეუფე განსაცდელი რაღაც, მაგრამ შეიძლება ნოქსა მომესება. ნოემბერს დოცუნ გადარჩა თელეკაცობრივი, მაგრამ რომმა შვილმა განიკითა და დაცინა მამას ექსორია მიიღო კაცო. შენ ვინ მოსამეს? უფრო ქრისტე ხარ? და მე თავისავე რომ ქრისტეს მიაჩნია, ბოლოს როდესაც ამთავროს ამათი პაპისტები დემაშა, ერთადერთი ეკლესია თურმე არის სულსად მიმიდითება აქ და ეს არის თან თვითონ აბარაგოს. და ეს პიროვნება არის ეს ერთადერთი უდელი. ეს ამ პირს აბარო თავის თავზე. არ გაგეცინება არაკნა თავისა შენსა წერპი. ეს უსასაცილოა საპირალია კაცო. ამ ხელაზე დაეცა პიროვნება კაცო. ხოდა ის დანარჩენი რაც არის სპირული მეც არ მოწვა შეიძლება და ზუსტად არ მოწვას მე. რომ დემთავარი კერა ვინც უნდა იყოს პაპს ხაზე რომ უნდა აკოცო კაცო. მაგრამ როგორ უნდა გააკოცო მაგრამ მე ასათ მინახეთო ჩემ პატრიარქს ამ დემთავარს ეუბნა გარსა ხაზე პირიქი საკურთხეველში არ შეუშენ და კათაკმელთა ადგილას თუ დააყენებ შენ ვინ მოგს მაგრამ კათაკმელი მონათავი ადამიანი შემოდის ტაძარში შენ ვინ მოგს ამ ისიკი იმა რომ მოვიდა თუ მარ დაინტერესს რა რომ მოვიდა სხვაგი და დაინტერესს მოიმ შე დაიც რა მოხდება ბოლოჟამს ბოლოჟამს ისეთ რაღაცები წერია ბევრი ლათინები და ბევრი ეგენები მოიქცევიან არ ჩვენ ეკლესიაში ერთი არც ლათინურზე გადახემოთ არა და პროგრამ წამში და წაშეცვლე ჩვენ აა უნიატობა განვიცადე და უნიატობაზე ვაწერთ თუ რა ხდება ეს ამას ვინ ეკითხება და უშეთ ისეთ რამე და რავა ჟამიერი ჩვენ მაგ ქართულმა გუნდმა იმას კი არა ჩვენ უბრალოდ ჩვენ პატრიარქს როგორ პატრიარქ შედის იმას მასე რავა ჟამიერი პატრიარქ როგორ შედის იმას ვინ მაგ ჩვენ ამეთი ვინ არ მოყობა ზოგი შეიძლება აპატიოს მეთმა და სამბოლო დაშინა მემთავრებიდაც იყოს სახი იუდასი არა იუდას კი არ მიდის ის გალობა იუდას მიყვებოდა ცერემონიას ოდესაც იერუსალიმში შედიოდა მაგრამ შედალოცილო იუდას კი არ უფენდნენ იქ და ან ვირს აწყობს უფენდნენ ხოდა ეს არის ძალიან დიდი საშიში და ძალიან დიდი პროცესი შემოხახულო სამდონ დასი რო ისე დაეცემ რო ეს მაგ სამდონს იმხელა ძალობლებს რო ამხელა ის წერეში შევიდნენ ამიტომ თხილად იყავით იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ერთი რამე. ბოლო ჟამს ანტიქრისტე
ვერ შეიძლება ივერიეს ეკლესიას. ამას მე არ ვამბობ. ამას ამბობ დიდი მამები. ამას ამბობს ლავრენტი, ამას ამბობს სერაპიოსაროვი, ამას ამბობს იენ პროსტაპი, ამას ამბობს მილოს მირომდინარელი, მეცხრე საუკუნის უდიდესი მამა, ათონელი მამა, რომელიც არა მარტო ამას ამბობს, არამედ ესე იგი ეუბნება ათონელ მამებს. სანამდე იქნება ივერიეს ღვთისმშობელი ხატი პოტატროს ესე ჩვენი ქართული ხალხი ასე ვთქვათ. სანამდე დაგვიგუნდებოდეს უკან ათონის თაზე, ვერეს უნდა მოგეშინეთ. და როდესაც დაასტოვებს დაატროთ ათონის თაზე, წადით იქ სადაც სული წმინდა მოგიწოდებს. და თქვენ რა გონია? ყველა ვერი უმრავლეს უფრო გაიგებს, რომ ათონის მთიდან დატოებული ხატი ღვთაებრივი მადლით მობრძანდება საქართველოში, ჩვენ არ ვიცით როგორ. ხო. საცავენ ეს მომი რომელსაც ასე უყვარს ღვთისმშობელი დედა. აბიძა თავადა თქვენ რა გონი მწვალებულ ქვეყანაში მოვა მაშინ და განდგომილ ქვეყანაში მოვა ღვთისმშობლის დედის ხატი და ზოსიმესამი ვაი როგორ გეკარდება მე თვაში უნდა ზღმეთ რა გავხსნა საძაგური ე ძალიან დიდი საშიშია და ძალიან დიდი სფერული რაღაცეებია გამოდი და სოფლიო პატრიარქის ხიჯო შენ რო გამოდიხარ მანახერც ახარებაში თუ სადმე ჩანს რომ იუდა რომელი მუციკულმა განკითხა და შეასევშენო პირიქით წერია ეპისოდებში რომ გონი იუდას ეპისოდებში წერია ეშმაკი აშიაჩუნა თავარანგელო უთხრა ღმერთმა განსაჯოს. ის გადავა თავარანგელოს მარ გამბედა ეს. მოციქულება არ გამბედა. შენ ვინახარ რომ გამოდიხარ და სოფლიო პატრიარქს მოგწოს შენ თავს მიხედე. შენ დვილეს კი არა უკვე წესარუსულ ესეც რაღაცა მოფის. ამიტომ ეს ძალიან დიდი საშიში ჩემი ხო. რაცა უნდა ცდებოდეს мама და დედა არავის მოეწონება რომ შული გამორმოდეს გარე და ყვიროდეს დაუშვათ მამაჩემი ასეთია და დედაჩემი დაუშვათ მეძავია და არაღაც არავის მოეწონებას ქეთრო იყოს ასვა რომ გამოვიდეს და აი ხო შვენი კი ვარ და ვიმეროთ მამაჩემ დედაჩემზე რამე როგორ გეკადრება რა რა უფლება აქვს მას შულები პასუხს მოხდოთ ჩვენ იმას შენ რომ გამოდიხარ და ჩემს დედა ეკლესიას მიგინებ შენ რომ გამოდიხარ და სუყოლა მწვალებლობაში მოხავს დაწყებული შენი პატრიარქი და იგი იმოქსა მაგის უფლებაში. ეშმარმა თავზე თავად ეშმარმა დაცვა. ამიტომ აი ესეთ საფურებს უნდა გავამშვიდე და მე რა ვიცი რა უნდა ვთქვა. ძალიან მეცოდება, იმიტომ რომ ამ ადამიანის მე მშობლებსაც, მამამისაც ვიცნობდი, მის ახლობლებს ნაცისავებსაც ვიცნობდი და ერთად მასთან ძალიან გული მწდება, მაგრამ ძალიან დიდ утопияში რაღაც იმაშია შევარდი რომელსაც თავის აყოლას აპარტონობს უვიწობის აპარტონობა ყოველას აშეში როცა ადამიანი არ არის და უცხო შევარდება და რო შეხედო სახეზე და რო შეხედო ქმედება აი თქვენ უბრალოდ მისი ქმედება აი აჭკეს რო გაიკეთებ და როგორი აი ეს იტონია და როგორი აი აპარტონული აი ქმედები ქმედებაში მოხდები მასთან არის ხوارა სული წმინდა შეხედები ჩეპატრიეს მარტო რომ მიყვარდა შეხედები უფეგარეს რომ მიყვარს მირონის სუნილებს ხალს ჯო არ გაგეცინება ნახე ჩემო ხალხო ნახე ამხელა დიდია და ჩვენი გონით თუ არ შეხედე და თუ არის ეს შემდგომი აブラმა თავის ცოლი მოგედა ეუბნება რომ შევარდო ისეთ ლამაზი ხო აბძელი აブラმი წინ ხედა შენი გამო მე მომკლავი რომ ვიცოდო შენ მე შენი ქმარი ვიყო და თქვი დახარო ჩემო. ხოლმე ფარა ვახალ რა ისო გადაადგენ, ზოგი მე განეხა აブラმი ნაჩარია, დაიწყოთ მაგრამ აブラმი ნაჩარი კი არა, ბრძენია, წინ გახედულია, ღვთის ხელს დაგნობილი კაცია. და ღმერთმაც მისი ერთგული არ მეატო და მისი სახური დაიწო და მისი მარჯვენა გამოუხადა. და აჩვენა ფარაონს, იმიტომ რომ აブラმს რა უნდა აჩვენებდა ფარაონს იმხელა რომ შეეშინებინა ღმერთმა, როდესაც შეანშია თელესახელეული. მერე აブラმს ფეხში გაიყო. და ასია ჩემი პატრიარქი, თქვენ რა გონია ფარაონზე დიდი ძალებია მოიჭამს მოსული, ანტიქრისტეს ძალებია ჩემო ხოლმე. ხო და გონივრებაგ მართებს დონკიხოტოზე კი უნდა მეთამაშო ჩვენ მას. ხო და მე თუ ერთგული ვარ და მწამს ჩემი პატრიარქი, მე მწამს მაგათ ჩემზე მეტი. ჩემზე კი ჩვენზე მეტი უძლიერესია, უძლიერესი. ვიცით ჩვენზე უდიდესია ჩემი მეგალესა და ხანდახან რაღაცა მინდა მე ვიფიქრე ამ კაცის გვერდში რომ დავდგე და უბრალოდ დავდგე და ის იყო პასუხს მოუსმინო კაცო და გიხარია ხალხის გვერდში ყოფნა და როგორ უნდა გავიდო შეიძლება მაგრამ როგორ ამბიცია ამპარტავნობა თავის თავის გაკეთება და თვითაჯერება მეტი რა თქმა უნდა შეგვიძლია გადაგვიდეს
Пандема, мы это должны уже разобрать, да? Там ещё какие-то проблемы. Ари.